მოგესალმებით ბედნიერ ვარსკვლავზე დაბადებულებო. მზად ხართ, გაიგოთ რას გვიმზადებს ვარსკვლავები 12-18 მაისის კვირაში. ეს კვირა სავსეა მოულოდნელი გარდატეხებით, ღრმა ემოციებით და ძალზე საჭირო შანსებით. დაჯექი კომფორტულად და დავიწყოთ ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით. ვერძი, ენერგიული დასაწყისი კვირის. შენს ქარიზმას ვერავინ გაუძლებს. გამოიყენე ეს დრო, რომ თავი დაანახო სამყაროს, მაგრამ ფრთხილად, სიტყვების არჩევანი მნიშვნელოვანია. კვირის ბოლოს შესაძლოა რაღაც სიურპრიზი გელოდებოდეს სასიყვარულო ფრონტზე. კურო. მომენტი, როცა პრაქტიკული იდეები შეიძლება მოულოდნელად აქციო შემოსავლის წყაროდ. ვენერას გავლენა გაგახსენებს, რომ შენს გრძნობებს დაფასება სჭირდება. კვირის ბოლოს შინაგანი სიმშვიდის მიღწევა შესაძლებელი გახდება მედიტაციით ან ბუნებაში გასვლით. ტყუპები. ტყუპებო, თქვენი სეზონი კარს მოგვადგა და ეს უკვე იგრძნობა. კომუნიკაცია იქნება თქვენი იარაღი, გამოიყენეთ ჭკვიანურად. კვირის შუაში შესაძლოა მოხდეს შეხვედრა, რომელიც თქვენს ხედვას საგრძნობლად შეცვლის. არ თქვათ უარი ახალ ინსპირაციაზე. კირჩხიბი. დამშვიდდით კირჩხიბებო. ეს კვირა გაძლევს შანსს ემოციური განწმენდისთვის. ფინანსურ საკითხებში ნუ იჩქარებ გადაწყვეტილებების მიღებას. პირად ურთიერთობებში მეტი გულწრფელობა და ნდობა გჭირდება. კვირის ბოლოს პატარა სიურპრიზი გაგაბედნიერებს, ლომი. შენს წინაშე ახალი კარიერული გზები იხსნება, იყავი თამამი, მაგრამ არ იჩქარო. ურთიერთობებში გამოჩნდება ვინმე, ვინც შენს გულში ფარულ ემოციებს გამოაჩენს. დროა იგრძნო თავი ცენტრში და ჰო, ნუ დაგავიწყდება ვისაც უყვარხარ. ქალწული. დასვენება არ გაწკენდა. გადატვირთული ტვინი ახლა საჭიროებს ემოციურ განტვირთვას. ახალი კვირა გეხმარება უკეთესი საზღვრების დასახვაში, განსაკუთრებით სამუშაოზე. მოსალოდნელია სასიამოვნო სიახლე ფინანსების მხრივაც. სასწორი. ბალანსი შენთვის წმინდაა და სწორედ ამ კვირაში დაგჭირდება მისი დაცვა. სოციალურ ურთიერთობებში ნაკლებად დაეყრდები გარეგნულ შთაბეჭდილებებს, ჩაიხედე სიღრმეში. შეიძლება შეხვდე ადამიანს, ვისთანაც შენი სული იგრძნობა სიახლოვეს. მორიელი. ემოციები ამ კვირაში მძაფრი იქნება, მაგრამ ეს არაა საშიში, პირიქით, გამაჯანსაღებელია. სამსახურში შეიძლება მიიღო მნიშვნელოვანი ცნობები. კვირის ბოლოს სულიერი კავშირი ან ინტუიციური გრძნობა გადამწყვეტი გახდება. მშვილდოსანი. ენთუზიაზმი გიბრუნდება, კვირის შუაში შესაძლოა მოგზაურობამ ან მოულოდნელმა შემოთავაზებამ აგაღელვოს. იყავი ღია თავგადასავლების მიმართ, მაგრამ აკონტროლე ფინანსური ხარჯები. ვენერა შენს მენტალიტეტს გააფერადებს, თხის რქა. დროა დაფიქრდე შენს რეალურ სურვილებზე. კვირის დასაწყისი მიგანიშნებს, რომ შრომა აუცილებლად ფასდება, მაგრამ მარტო კარიერა არ არის საკმარისი. პირად ცხოვრებაში დაელოდე სიურპრიზს. მერწყული. მეგობრული კავშირები შენთვის მნიშვნელოვანია. ეს კვირა დაგანახებს, ვისზე შეგიძლია რეალურად დაყრდნობა. იყავი თამამი იდეების გაზიარებაში, მერკური შენს მხარესაა. ყურადღება მიაქციე ჯანმრთელობასაც, დასვენება გჭირდება. თევზები, თევზებო, ეს კვირა ფერადია როგორც თქვენი სული. ინტუიცია გახდება თქვენი მთავარი მეგზური. კარიერულად შესაძლოა წახვიდეთ ახალი მიმართულებით. გრძნობების სამყაროში კი ელოდე სიღრმეს. ეს არის კვირის ვარსკვლავური გზავნილი. თუ მოგეწონა, არ დაგავიწყდეს. მოიწონე, გამოიწერე არხი და დაწერე კომენტარებში, რომელი ნიშანი ხარ და როგორია შენი კვირა.